ელში იყო საუბარი რომ სამ წელი საერთოდ არ ჩაურეულ ვარ, არაფერზე არ შემიწუხები ხარ, სადამ ძალიან ზედმეტი არ მოგივიდათ. იყო თუ არა ასეთი ტექსტები? ლევან, როგორ ფიქრობთ, ახლა მე ვგევარი ადამიანს რო ორი კაცი რა საუბრობს თუ გინდათ სამი და მე ავდგები მერე და გამოვალ და დაწვრილებით მოვყვები იმან რა თქვა, ამან რა თქვა? არა, როგორ ფიქრობთ ახლა მე ვგევარ ამ ადამიანს? თუ საინტერესოა იქნება ქსურდა. მე შემიძლია ხომ არა, მე შემიძლია გითხრათ აზრი და მგონია რომ იყო უთანხმოება რეალურად 100 და სხვადასხვა. გარკვეული 100 და სხვადასხვაობა რა თქმა უნდა იყო და არა მხოლოდ გუშინ წინაც პერიოდშიც იყო და იქნებოდა და ეს ბუნებრივი ამბავია, მე მგონი არ არსებობს.